მესამე წელია რაც თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი ბალეტის საერთაშორისო ფესტივალს მასპინძლობს. ფესტივალი 22 და 23 ივნის პრემიერით გაიხსნა. მაყურებელმა აღდგენილი ბალეტების ჰოლგერ სიმონ პაულის კონსერვატორია და ანდრე მესაჟეს ორი მტრედი იხილა. დეტალებზე სასაუბროდ ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი ნინო ანანიაშვილი რადიო ჰოლდინგ ფორტუნას ეწვია, სადაც აღნიშნა, რომ სპექტაკლ ორი მტრედის მაყურებლისთვის წარდგენა მათთვის მნიშვნელოვანი იყო. მნიშვნელოვანი იყო ჩვენც, იმიტომ რომ ძალიან ბევრ დას არ აქვს ეს ბალეტი რეპერტუარში. ფაქტიურად კოვენ გარდენმა ეხლა აღადგინა, ჩვენ კიდე ეს ბალეტი შევიძინეთ 10 წლის წინ და უკვე გქონდა. უბრალოდ იყო ძალიან დიდი პაუზა და ფაქტიურად მე ვთვლი, რომ 10 წლის შემდეგ ეს ნამდვილად პრემიერაც იყო მიჩნეული. უკვე ტრადიციულად თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის დასთან ერთად ფესტივალში მონაწილეობენ მსოფლიო ბალეტის ვარსკვლავები. წელს ფესტივალის მნიშვნელოვანი მოვლენაა მსოფლიოში სახელგანთქმული კორეული საბალეტო დასის გასტროლი საქართველოში. ვირტუოზი კორეელი მოცეკვავეები ჩვენს ქვეყანას პირველად სტუმრობენ. ძალიან საინტერესო ნაწყვეტები აქვს ჩამოტანული სხვადასხვა სპექტაკლებიდან. ეს იქნება როგორც კლასიკური ბალეტებიდან ნაწყვეტები სპეციალურად დადგმული ჩვენი აი ამ ფესტივალისთვის, ასევე იქნება ნაციონალური კორეული ცეკვები და თანამედროვე ცეკვები, რაც მართლა ძალიან საინტერესო, არაჩვეულებრივი საინტერესო განათებებით. ეს ისეთი დონის Key Art Das Company გახლავთ, ესეთი დონის კომპანია, როგორც ჩვენ გვყავდა ჩამოყვანილი NDT, ისე არ არის ცნობილი, მაგრამ დონეთ ნამდვილად ძალიან ძლიერები არიან. გარდა ამისა, თბილისში არიან უკრაინის ნაციონალური თეატრის წამყვანი სოლისტები, რომლებიც ქართველი მაყურებლისთვის ჟიზელს შეასრულებენ. ესტონეთის ნაციონალური თეატრის წარმომადგენლები კი ქართულ ბალეტის მოცეკვავეებთან ერთად გედების ტბას იცეკვებენ. გარდა ამისა, ფესტივალს პირველად ყავს სტუმრები ლასკალიდან. აქვე შეგახსენებთ, რომ თბილისის ბალეტის ფესტივალი 30 ივნის გრანდიოზული გალა კონცერტით დასრულდება, რომელშიც თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის საბალეტო დასთან და სოლისტებთან ერთად მონაწილეობას მიიღებენ მსოფლიო ბალეტის მოწვეული ვარსკვლავები.